ახლა მინდა სტუდიაში მოვიწიო ანსამბლ ერისიონის ლომები, ვანიჩკა ჩხაიძე, დავით ჩხაიძე და თემურ სინჯიკაშვილი. გადასარევი, გადასარევი. თუ მიაქციეთ ყურადღება, კახელი პირადად შემოვაცილე. ეგ უკვე აუნიშნე, უბრალოდ არის. ბალანსი დავიცავი, ორი გურული და ორი კახელი. ჩვენი. ბატონო. ესე იგი, კეთილი იყოს თქვენი გასმები ჩემს გადაცემაში. ელით. ოკი ბატონო. თქვენ რომ ეხლა მე აქცენტი აქეთ მექნება ხოლმე, გესმის? გასმები რომ ვახსენე, რა სიურპრიზი ელოდებათ ეხლა მაყურებელს და რა სიამაყი დავამთავრებ ამ ბლოგს, ჯერ კიდე არ იცით თქვენ. თუმცა, როგორც ყოველთვის, სიურპრიზები იქნება. ახლა რაც შეეხება ლომებს. ტყუილად არ ვახსენე მე, რომ გამოვაცხადე, რომ ანსამბლ ერისიონის ლომები მეთქი. ცხოველთა მეფია გახსოვთ ალბათ, ხო? იბატონო. ჯერჯერობით ასია. ფოროსკა თქვენი საქმის მეფეები ხართ, ჩემო ძვირფასებო. ას გასვით უნდა თქვა ეს. დავიწყებ აქტუალური თემიდან, კონცერტისთვის ემზადებით, რომელიც გამართება 2 დეკემბერს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. და მე ცოტა შევწუხდი ერთი რიცხვი, რატო გამომაცხადებინეთ, რა ხდება ვაიჩკა გულ. სამწუხაროდ როცა მივედით უკვე დაგეგმვაზე კონცერტის, დარბაზი დაკავებული დაგხვდა სხვა ღონისძიებებიდან გამომდინარე და ამიტომ მოგვიწია ერთი კონცერტის დაკავება. ა მე ვიფიქრე რაღაცა ისეთი მენეჯმენტური ხრიკი ხო არ არის მეთქი ბილეთებზე, ისე და მოგალე ჯო არის ხოლმე და ეხა უნდა დახოცოთ ხო წინა საახალწლოდ ხალხი. ნამდვილად გვინდოდა 2-3 კონცერტი ჩატარება. შეშემოგვინდა ფეხზე სადგომი რა ეღირება, აგერ მედაგოგის გვინდა და დავდგებით ფეხზე. გარმოზე ხო ჩამოგხსოთ რაღაცა რო იყოს. არ არის პრობლემა, მაგრამ არ ხართ თქვენის ხალხი. რომ მოვიდეთ საწოების გარეშე დარჩეთ. აუ რა მაგარია რა. არა, იცი რატო მე ყველა გადაცემაში ხას უსმენ ხოლმე ამასო. თეატრალური კვარტეტის ვარსკვლავის გახსნა იყო. 4-ვე ჩემის მაკაცია. აქ იყვნენ და მოსაწოვი არ მომცეს მაგჟ მოტებმა მაგათ. და მეთქი ეხლა ესე როგორ ისა, მაგრამ მე არ ვიცი გურულების ამბავი, ისევ შეთორე. კახეთს ხმა არ მოუღია. მე მგონი დეჩებიც ვერ მიმყავს არამოთ. ესე იგი, რამდენი წელია რაც ანსამბლში ხარ და მოდი მაინც ვთქვა რამდენი წლისაა თავა ერისიონი? 138 წლისა ანსამბლიდან უნდა ვთქვა რომ თუ გვინემეს უღვაწი ამ მიმართულებით, რასაც სიმღერა, ცეკვა, ფოლკლორი, ტრადიციები, ყველა იმ ადამიანს უღვაწი ამასამში და ყველას აქვს თავის კვალი დატოვებული და დადებული ამ შემოქმედებით, ამ შემოქმედებით. კი ბატონო. ყველას თავის კვალი და თავის წვლილი მიუძღვის ამასამბლის წარმატებებში. კი ბატონო. და ბედნიერებაა, როცა მე მაგალითად პირადად ამასამბლში უკვე 40 წელია ვარ. სცენაზე აღარ ვდგევარ, მაგრამ ეხლა ჩემი პოზიცია პროექტების და ღონისძიების მენეჯერი. თემო სინჯიკაშვილი. მეც არ გამიკვირდა როგორც რატო შეპინდა მოსაწოს იქვე ყოფილა მენეჯერის ამბავში ღონისძიებები და ისე ვინ მოგცემდა რამეს. აბა სინჯიკაშვილი კი ვიცით, მაგრამ მაინც რომ დავკონკრეტდეთ. მე 30 წელიწადია რაც ვარ ანსამბლში. უ რა შეეულები ხალხო. ალბათ შეიძლება ეს იყავი რომ მე რაზე გავგიზდი ეხლა, იცი არაფერი გეტყობა თქვენ და თუ გინდა ამ წინ იყავით, მაგრამ შეიძლება გამოიყურებით კაცო. მითხარით ეხლა პოზიცია თქვენი. სახიობ მომღერალი 2003 წელს მოვედი, 20 წელია უკვე ამ ანსამბლში ვარ. მოდი ვთქვათ ეხლა რაღაცა გურული ამბებიდან დავიწყოთ ეხლა, რას შემოგვაშველი? ხო, ფეხზე გვაქვს ჩვენ ძამა ისტორია. აბა გისმენთ. ყველა მიმართულებს. ხო და სოფლიოში ყველაზე კაი მონადირე ხო იცით ვინ არის? გურული. აჰა. რეიზა თუ იცით? არ ვიცი. ო, ბაბუას ნაჩუქარი თოფია. იმპერი კი არა რაცხა უბრალო. თვით ნიკოლოზა მაჩუქა ბაბუამის და გადმევიდა ასე. მევიდა ამამდე და მაი აფერი, ძაღლი ყავს კიდე აფერი თუ იცით. აფერი. ეჰ,
როშე ხედავდა ჯიშს რო ვერ გეიგებ რაფერია, მაგრამ სეტერია მაი. მაგრამ მაი სეტერია, კაია. წყალში იხვიზა კი არ მიდის. ჭაძე და ნათალაკი ძღია დაგეში. ვა. კარგი. მაი მკლად კიდე არაფერი. სახში ხელცარიელი და მთვრალი რომ მოდის. აი თუ იცი. არ ვიცი არა, კარგად მიდიხარ. მონადიღებ. ცოლმა წასლის ხანს ისე დაწყილა, ისე დაწყევლა, რომ ნადირი კი არა თვითონ რაფერ მევიდა სახში იუ. არა, აღარ ანაირი წევლა იციან გასწავლა დაირება კაცო. გურიაში, გომში შემოქმედის ბოლო სოფელია და 90-იანი წლები არა. ხო, და 90-იანი წლები ნუ უბედურება. აჰა. მაგრამ ხა იქ ყოველთვის იყო სიტუაცია ისა, ქორწილია რა, ძალიან დიდი ქორწილია. ამ ქორწილში ერთ-ერთი ქალბატონია, რომელსაც აჩვია ძალიან ლამაზი, დიდი გრძელი შუბა. აჰა. ნატურალური ბეწვის. და ამ ხელებზე, ესე იგი, ოთხივე თითზე ბრილიანტის ბეჭდები და ესე ბზინავს რა. აჰა. ღამის 2-3 საათია, მოუდა გასვლა. ახლა იქ ჩეჩმაქვია ამას და ქორწილის შეფა სადაც არის გაშლილი, სადღაც 1:50 მეტრში ისა რა ქვია. ბოლოში. ბოლოში. ჩეჩმანდა ეს ბრილიანტები ხელთითებს ზე და ეს შუბა და წავიდა ეს ხა ეს ქალი ახლა ჩეჩმაში მოკიდა ამ შუბას ხელი დაიკავა კმელი წამოიჭა აუ რა და кай დიდი პირი ასე ხელი შუბა იყო ხელი ხელი ისეთი შუბა იყო დაწოლილი ბეწვი კარებს მოკიდა ხელი ასე შიგნიდან ეს არ ქონდა საკეტი კარებს და ეს კარები დაავია და ეს პირში აქ ეს შუბა ესე და აკ ბრილიანტი ბრილიანტის ბეჭდი ასე უკავია ეს კარები რა ვიღაცა უბედური ეხა ხორცში ელოდებია ვინმე ამას აკეთე 90-იანი მოვიდა ვიღაცა ტიპი შეხედა ტუალეტთან თვარია მოწმენდილია სამ არა ყინავს როფავს და ახედა ბიჭო ამ ზვარი შუბზე ბზინავს ეს ალმასი ისურის ამ დაპერწკლებს ელაპარაკები და ის უკავია ეს კარები ეგ არის საქმეში საქმეში აკვიდი უკავია და გაიხედა გაიხედა ამა არავინ არა და მიაჭირა ამ კარებს ხელი ტიტი ლამკარმა და გაჭიმა ეს ტიტე წაძრო ეს ბეჭდები და სანამ ვანახა ეს შუბა ჩამეიწია რაღაცა ამორდა კივის ანგრევს ყველაფერს იმან ჩაილაგა ეს ისინი მოტყიდები და წევიდა დედა ბიჭო მოცვიდა ხალხი რა ხდება რა ხდება რა ხდება ერთი კარგათა გურული ხალბატონო გაზგეთ ვიციო არ ჯობდა მაიტიტები ხიქნა შიგნიდან და გარე დაგეტოვებია აი ამ უბორნიაზე გამახსენე. უბორნიაზე რომ გაგახსენდა საინტერესო. ხო რა. ერთი მეღადავება რა. დასავლეთ საქართველოსთან არის ხათაშორის. რაღა დაგიმალო და კახეთში ვიყავიო რაო და თუ თქვენთანო ტუალეტსაო კარები არ აქვსო. მე ავთხარი ბიჭო კარები რა თქმა უნდა იპარაო რა მე კარები რა პარდა კონდა ვიტო. გასტროლზე ხო არ გაიხსენებ, ამე ესეთი ისტორია ხო არა. საფრანგეთში, არა, ამერიკაში მიფრინავთ და ჩვენი ერთ-ერთი მომღერალი ძალიან კარგი პიროვნება, მაგარი ბანი, აქ ანსამბლში აღარ არის. ჩვენი უფროსი მეგობარი, ოლია მალაზონია, ესეთი მაგარი გემრიელი ბანი და აი სულ რაღაცა ემართებოდა. სულ პრობლემა იყო, აი სულ რაღაცა აი. თვარიან ესეთი ადამიანი. აი თვარიან ღამეს გარეთ არ გამოდივარ მე. რატომ მეთქიდა? ჩამოვარდება და დამეცემაო? ნერვები მაქვს. აი, აი, სულ რაღაც პრობლემა ქონდა და შევდივართ ბოინგით მივფრინავთ 350 კაცი. ბილეთები ყოველს ხელში გიყავია და უცებ, აი ხა ავდივართ თვითმფრინავში და გააჩერდა ეს ამდენი ხალხი და იქიდან რაღაც ხდება რა სალონში რა. რაღაცა ჩოჩქოლი. რაღაც ჩოჩქოლია და შერმანინოვიჩი ბატონი ჯემალი გახედა, ხედავს კოლია. გაგიჟდა წამოაწითლა სახეჯო ბიჭო ხო პრობლემა როგორ ახარ შენო ხო გიქო ბილეთიო აი კი ბატონო მაგ ბილეთი მე ტაჯიკიო არა მოგზანდი მივიდა ჯემალი და რა გინდაო აა ბილეთიო მე ტაჯიკიო არა თქვენ ტაჯიკი თუ ტაჯდა ჩემარი და
რა გიდაო ბიჭო, რატო? რატო არ შედები ხა სიცხვილია უკვე აღარ შემილიო. მიაწე კიო, მიაწვა და გადაორდა ჩემო. ეს არის ჩემი ადგილი. სათიპო. საბასორბოზად კაცო. მე ეჭრა, რაღაცა დაგეგმილი ამბავი არ მიყვარს რა ამ შოუში. რაღაცა აი მადი მოდი განსაკუთრებით როცა ცოცხლად უკრავენ ბიჭები და გენიალურად და კახელი კაცი ხარ. ყვარლის რაიონიდან. შეძლებ და ამოდენა 16 წლიდან გაიყიდა. მოდი დედა ბოლომდე გაახარე და დაუმტკიცე მამაშეს რომ შენ მოჭიდავი არ ახარ და ხარ მომღერალი რა. მომღერო. კარგია პატა, კარგი. შეძლებ. კაი აბონისმენტები და გადამზადე.